ხევსურეთში ისტორიულად საბრძოლო ტრადიციები ხევსურების მასიური საბრძოლო წვრთნის სავარჯიშოებად ჩამოყალიბდა. ხევსურული ფარიკაობა ქართული ფარიკაობის რამოდენიმე სკოლის ერთ-ერთ სახეობად გვევლინება, რომლის შემადგენელი ნაწილია ჭრაჭილობის ტრადიცია. მას მეორენაირად კეჭნაობის სახელით იცნობენ საქართველოში და მისი მიზანია, რაც შეიძლება მცირე ტრამვების მიღებით, მაქსიმალურად შეასწავლოს მებრძოლს ხმლის, ფლობის და გრძნობის ხელოვნება. ხმალი ხევსურული ყოფის განუყოფელი ნაწილია და მას ხევსურები დიდი ოსტატობით ხმარობდნენ ერის და თემის მტრების წინააღმდეგ. ჭრაჭილობის ტრადიცია ხევსურეთში ხევსურების ურთიერთობის გარკვევის ფორმად იქცა. ხევსურულად ჭრაჭილობის დროს უფრო დიდ ოსტატობად ითვლებოდა ხმლის გაზომილი ხმარება და მებრძოლი, რომელიც სრულად ზომავდა თავისი ხმლის დაკვრის სიძლიერეს, ოსტატად ითვლებოდა. ცნობილია ხევსურულ ქრონიკებში ვილმე ლიქოკელი, რომელმაც ისე შეხსნა მოწინააღმდეგეს პერანგი, რომ ერთი ნაკაწრის არ მიაყენა მის სხეულს. მებრძოლი, რომელიც ხმალს სუდად, უდიერად ხმარობდა, დაცინვის მიზეზი ხდებოდა და უფრო მეტიც, მიყენებული ჭრილობის საფასურად ის ჯარიმას იხდიდა. ჯარიმის სიდიდე დგინდებოდა იმის მიხედვით, თუ რამდენი ხორბლის მარცვალი ჩაეტევდა მიყენებული ჭრილობის გასწვრივ. ჯარიმის სიდიდეს რჯულის კანონის მცოდნე უხუცესი ხევსურები ადგენდნენ. მიყენებული ჭრილობის შესაბამისი ჯარიმის სიდიდე ძალიან ზუსტად იყო დადგენილი ხევსურული რჯულის მიხედვით. Oh, my God.